ჩვენ პირდაპირ ეთერში გვერდება გარდაცვლილის ბიძა კობა თამაზაშვილი და სწორედ მას ვკითხავთ გამოძიების მიმდინარეობის შესახებ. ბატონ კობა, პირველ რიგში გულწრფელი სამძიმარი მინდა გითხრათ ამ ტრაგიკული დანაკარგის გამო ჩემი სახელითაც და ტელეკომპანიის სახელითაც. ჩვენ ვიცით, რომ თქვენ ითხოვდით დაზარალებული სტატუსს, რადგან ეს მოგცემთ საშუალებას გაეცნოთ საქმის მასალებს. რა სვლის თქვენთვის ეს სტატუსი დღეს? ეს სტატუსი ერთ-ერთი წინგანადგმული ნაბიჯია გამოძიებაში. თავიდანვე ჩვენ არ გვაქვს არანაირი წვდომა გამოძიების მასალებთან, არ გვაქვს არანაირი წვდომა საგამოძიებო დასკვნასთან, იმიტომ რომ ჯერ ისე მიმდინარეობს აქტიური გამოძიებითი პროცესები, არის ძალიან ბევრი ნიუანსი დასაზუსტებელი, ძალიან ბევრი ფაქტები დასაზუსტებელი. ამიტომ წინასწარ ამ ეტაპზე მკვეთრი და განსაკუთრებული განცხადების ვერ გავავრცელებ. უბრალოდ კვალიფიციის დამატება ერთ-ერთი წინგანადგმული ნაბიჯია თამარ ბაჩალიაშვილის ისტორიაში. ბატონო კობა, თქვენ ასევე ჰქონდათ ბევრი შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ეძებდნენ თამარს. გუშინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბრიფინგი გამართა ამასთან დაკავშირებით და მათ შორის ისაუბრეს ზიების პროცესზე. მიიღეთ თუ არა თქვენ დამაკმაყოფილებელი პასუხი? სამწუხაროდ მე ეს ბრიფინგი არ მომისმენია, არც ის მომისმენია, რა საგამოძიებო სამუშაოები დასრულდა. მე ახლა ვარ ძალიან ფულდამძიმებული, თქვენ ალბათ შედიხართ ჩემს მდგომარეობაში. მე არ მაქვს აქტიური კომუნიკაცია მასმედიასთან, ვერ ვეცნობი ვერანაირ საშუალებებს და რაც ფაქტები გაჟღერდება, ყველაფერს ვიგებ ჟურნალისტებიდან. მესმის ბატონო კობა, და ბუნებრივია შევდივარ თქვენს მდგომარეობაში და მოზიარე ვარ ამ წუხილისაც. უბრალოდ კითხეთ, რადგან თქვენ გქონდათ კითხვები ამასთან დაკავშირებით, და ასევე მაინტერესებდა თავად სამინისტროს წარმომადგენლებს, თქვენთან თუ ქონდათ კომუნიკაცია და თუ აგიხსნეს მათ შორის ამ შეკითხვებთან დაკავშირებით, რაც თქვენ მედიით გამოთქვით ამ ძიების პროცესთან დაკავშირებით. არა, არ ქონია ჩემთან კომუნიკაცია. რამდენადაც ვიცი, ოჯახთანაც არ ქონიათ კომუნიკაცია შესაძლოს წარმომადგენლებს. ჩვენ ყავს ჩვენი ადვოკატი და ადვოკატი დღეს გაეცნობა საღამო საათებში გამოძიების მასალებს, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი. შემდეგ თვითონ ადვოკატს აუდიენცია ექნება ჩემთან და ბატონ ჯუმბერთან, ჩამოვყალიბდებით, შევჯერდებით რა არის ახალი და ჩვენთვის მისაღები. რა მოვლენები გაქვთ თქვენ გამოძიებასთან დაკავშირებით? ამ შემთხვევაშიც არა მხოლოდ პირადზე, არამედ ოჯახზეც გესაუბრებით და მათ შორის იმაზეც, რაზეც საუბრობთ თქვენს ადვოკატთან. რა შეგიძლიათ გაგვიზიაროთ, იმიტომ რომ თავიდანვე გაჩნდა ბუნებრივია კითხვა, რამდენად გექნებოდა თქვენ ნდობა და ამის შესახებაც ისაუბრა ოჯახის ადვოკატმა? და თავიდან ნამდვილად უნდობლად ვიყავით განწყობილი გამოძიების მიმართ, რამე თუ 24 საათიანი ვადის განაცხადიდან 24 საათიანი ვადის გასვლის შემდეგ გვგრძნობდით, რომ თითქოს არანაირი რეაქცია და საგამოძიებო სამუშაოები არ მიმდინარეობდა, იმიტომ რომ ოჯახთან არ ჰქონდა კონტაქტი საგამოძიებო უწყებებს. მობილური პროსტორად სამუშაო კომპიუტერი წაიღეს სამშაბათ დღეს, როდესაც შეეძლოთ უფრო ადრე წაეღოთ თქვა და რახან გამოძიება შემდგომ გადავიდა უკვე აქტიურ ფაზაში და 4 შაბათს აღმოჩენილი იქნა თამარის ცხედარი თავის მანქანიდან იქ, სადაც ჩვენ ადრეს შეიძლებოდა რომ დაფიქსირებულიყო, ან შეიძლებოდა ჩვენ აღმოგვეჩინა. უბრალოდ მოლოდინი გვაქვს იმისა, რომ რახან გადაკვალიფიცირდა, უბრალოდ რახან დაემატა კიდევ ერთი ჩვენთვის მისაღები მოხლი, ეს უკვე საკმაოდ სერიოზული წინგანადგმული ნაბიჯია, რომ ვიფიქროთ, რომ შეიძლება გამოძიება სწორ კვალზე დგას და სწორად რეაგირებს. მე კიდევ ერთი კიდევ ერთხელ გიმეორებ, დაბეჯითებით ვერაფერს ვერ ვიტყვი, სანამ საგამოძიებო დასკვნებს ბოლომდე და ექსპერტიზის დასკვნებს ბოლომდე არ გავეცნობით. ბატონო კობა, ამ კითხვის დასმა ჩვენს გვემძიმება უბრალოდ თავად ადვოკატის მიერაც იყო ნახსენები, თუ საიდკენ შესაძლოა ყოფილიყო მიმართული გამოძიების ისრები. გულისხმობ იმ ნაწილს, რაც ეხება წამლების და ფსიქოლოგიის ხსენებას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამას ვკითხულობ, იმიტომ რომ თავად ოჯახის ადვოკატმაც ისაუბრა ამის შესახებ
და საუბარი იყო თვითკვლავობის შესაძლო ვერსიაზე. მესმის რომ ეს მძიმე თემაა და შესაძლოა პასუხი არ მოგინდეთ, მაგრამ ადვოკატმა ისაუბრა და თქვენი შთაბეჭდილება თუ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ. აქეთკენ ხომ არ მიჰყავს გამოძიებას ამ ვერსიისკენ საქმე? ეცით როგორი არის გამოძიება, ნამდვილად ვალდებულია, რომ ყველა ნიუანსი გაითვალისწინოს, ყველა დეტალი გაითვალისწინოს, მაგრამ იმის ხელაღებით თქმა, რომ არიქა თამარს მედიკამენტები აღმოაჩდა ხელჩანთაში, ან თუნდაც ფსიქოლოგი ყავდა, ეს ბევრს არაფერს არ ნიშნავს. ეს არის ჩვეულებრივი ბუნებრივი მოვლენა. ჩვეულებრივ შეიძლება შეხვედრა აფთიაქში შეეძინო მედიკამენტი, იმიტომ არსებობს აფთიაქი და ფსიქოლოგის ყოლა კიდე არ მგონია, რომ რაღაც სასწაული და სენსაცია იყოს, იმიტომ რომ ნებისმიერ ჩვენთაგანს გარკვეული დახმარებისათვის შეუძლია თავისუფლად მიმართოს ფსიქოლოგს და იქიდან კონსულტაცია მიიღოს. ბატონო კობა, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. რამეს ხომ არ დაამატებდით თქვენ? თქვენ ხომ არ გინდათ რაიმეს თქმა მაყურებლისთვის, რაც შეიძლება მე გამომრჩა? ან რამის მიწვდენა ხომ არ გინდათ საგამოძიებო უწყებებისთვის, რადგან თავად თქვით, რომ არ ქონიათ კომუნიკაცია მათ თქვენთან? ამ ეტაპზე ვერაფერს ვერ დავამატებდით, სანამ არ გავეცნობით საგამოძიებო მოქმედებს, თუმცა კითხვები ძალიან ბევრია. სათითაოდ კითხვების ჩამოთვლა რომ დავიწყო, მე მგონი თითქმის მთელ გამოძიებას გაეცემა პასუხი და ამიტომ წინასწარ ვერაფერს ვერ კეთებით, სანამ არ გავეცნობით დასკვნებს. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. მადლობთ, რომ ასეთ დროს გამონახეთ, დრო საკომუნიკაციოდ, დაგემშვიდობებით და გისურვებთ, რომ იპოვოთ სამართალი ამ საქმეში.